საქართველოს სოციალური ქსელი დაიგო, რომ პრეზიდენტი საფრანგეთშია. ეს ის ქვეყანა, სადაც წასვლის გეგმა სალომე ზურაბიშვილს არც გაუხმოვანებია. Თუ აქამდე მთავრობა უარყოფილ ვიზიტებში თვითნებურად გამგზავრებას ედავებოდა, ახლა საქმეს ახალი დეტალი დაემატა. პარიზიდან მოულოდნელად გამოქვეყნებულმა ვიდეომ ქართული ოცნებისთვის კიდევ ერთი არგუმენტი გააჩინა საკონსტიტუციოში დავისათვის. ვის წარმოადგენს პრეზიდენტი ამ ვითარებაში ქვეყნის ფარგლებს გარეთ? ნინო არღვლიანი გვერდება თემით პირდაპირ ეთერში. Ხედი ამ კონკრეტულ კითხვაზე პრეზიდენტისგან პასუხს ავარაუდოთ მას შემდეგ მოვისმენთ, რაც სალომე ზურაბიშვილის ევროპული ტურნე დაასრულდება. Სალომე ზურაბიშვილი საფრანგეთშია და ამის შესახებ ინფორმაციას თავად პრეზიდენტი ავრცელებს. დღეს გავრცელდა ვიდეო მიმართვა ორი ქვეყნის პრეზიდენტის, ზურაბიშვილისა და ემანუელ მაკრონის მონაწილეობით, სადაც გაირკვა, რომ ხარეებმა საქართველოს ევროპულ მომავალთან დაკავშირებით იმსჯელეს. ამ ინფორმაციის გასაჯაროების შემდეგ კი გაჩნდა კითხვა, ჰქონდა თუ არა საქართველოს პრეზიდენტს მთავრობის ნებართვა საფრანგეთში ვიზიტთან დაკავშირებით, როგორც ამას ქვეყნის კონსტიტუცია ითვალისწინებს. თუმცა გაირკვა, რომ თუ პირველ შემთხვევაში ზურაბიშვილმა მთავრობას ნებართვა რამდენიმე ქვეყანაში წასასვლელად სთხოვა, ირკვევა, რომ ამ შემთხვევაში საქართველოს პრეზიდენტმა საქართველოს მთავრობა საფრანგეთთან დაკავშირებით საქმის კურსში საერთოდაც არ ჩააყენა. ეს მდგომარეობა და მოცემულობა კი მართლ გუნდს უმყარებს პოზიციას იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს პრეზიდენტი ქვეყნის უზენაეს კანონს მიზანმიმართულად და დემონსტრაციულად არღვევს. Საქართველოს პრეზიდენტი ქვეყნის უზენაესი კანონის დარღვევიდან კონსტიტუციის სრულ უგულებელ ყოფამდე მივიდა. სალომე ზურაბიშვილის ევროპული ტურნეს შემდეგი გაჩერება საფრანგეთია. პრეზიდენტი პარიზში ისე ჩავიდა, რომ ამ შემთხვევაში მთავრობას ნებართვაც არ ჰკითხა. სალომე ზურაბიშვილი სოციალური ქსელით გვატყობინებს, რომ მისი მასპინძელი ემანუელ მაკრონი იყო. ვიდეო მიმართვიდან ვიგებთ იმასაც, რომ ორი ქვეყნის პრეზიდენტმა საქართველოს ევროპული მომავლის პერსპექტივებზე იმსჯელეს. მოგესალმებით პარიზიდან და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ საფრანგეთის პრეზიდენტთან ჰქონდა ძალიან სასარგებლო საუბარი ჩვენს მომავალ. Დიდი მადლობა ქალბატონ პრეზიდენტო. დღეს პარიზში, როგორც ყოველთვის, ძალიან სასიამოვნო საუბარი მქონდა ქალბატონ პრეზიდენტთან. ბედნიერი ვარ, რომ მას ვუმასპინძლე, რათა გვესაუბრა საქართველოს ევროკავშირის კანდიდატურაზე, ქვეყნისა და რეგიონის მომავალზე. ასევე მინდა ჩემი მხარდაჭერა გამოვხატო მამაცური ბრძოლის მიმართ დემოკრატიის, კანონის უზენაესობისა და იმისათვის, რაც მჯერა, რომ ქართველი ხალხის მომავალია ნამდვილად ევროპული გზა. ყველას დიდ წარმატებას გისურვებთ. მე განვაგრძობ ქალბატონი პრეზიდენტის მხარდაჭერას ამ გზაზე მომდევნო დღეების, თვეებისა და წლების განმავლობაში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის და ჩვენთვის. Ქვეყნის კონსტიტუციის დემონსტრაციულ და უხეშ დარღვევაზე საქართველოს პარლამენტის პასუხი იმპიჩმენტის პროცედურების დაწყება. ქართული ოცნება ამბობს, რომ პრეზიდენტი, რომლისთვისაც საქართველო კანდიდატის სტატუსს არ იმსახურებდა, თავად არ იმსახურებს ქვეყანა საზღვარგარეთ წარადგინოს. უნდა დაანებოს ყველამ თავის სპეკულაციებს. პირველი, პატივი უნდა სცეს საქართველოს კონსტიტუციას, სამართლებრივ მხარეს და სამართლებრივ ასპექტებს და გარდა ამისა პოლიტიკურადაც პრეზიდენტი, რომელიც ამბობს ქვეყნის შიგნით, რომ სწორად არ მოგვეცა კანდიდატის სტატუსი, არ ჩაშანო იმსახურებდით, არ წელს იმსახურებ და ამავდროულად და იქნებ მაინც მოგცენ, იმიტომ რომ აზგვებს თუ მოგცეს, რომ აი მისი დამსახურება, თუ არ მოგცეს, აი ყველაფერი ცადა და არ გამოუვიდა, აი ამის მკეთებელი პრეზიდენტი არათუ თანხმობას, რომ ჩვენი ქვეყანა მან წარმოადგინოს ნაცვლად საქართველოს მთავრობისა, არამედ იმსახურებს უმძიმეს შეფასებას, რასაც მოვერიდები ამ შემთხვევაში. მართველი გუნდისთვის კონსტიტუციის უხეში დარღვევა საერთოდ არაა ოპოზიციის ნაწილისთვის. პარტიები, რომლებიც საქართველოს პრეზიდენტს მწვავე დაკრიტიკებდნენ, დღეს მის დაცვაზე გადავიდნენ. ვერასაბუთებს, რატომ უშლის ხელს სილობდა პრეზიდენტისთვის შეეშალა ხელი, წასულიყო და საქართველოს ევროინტეგრაციის სასარგებლო ღონისძიებების მთელი ტურნე განეხორციელებინა. ამავე დროს ვერსემს მთავრობა პასუხს კითხვაზე, თავად რატომ არ დგამს ნაბიჯებს, რომელიც ქართველი ხალხის ინტერესებს გაუწევს სათანადო
მობირებას. ეს ყველაფერი გათამაშებული არის იმისათვის, რომ საზოგადოება ყურადღება გადაიტანოს მთავარი თემებიდან. შესაბამისად, ამ პროცესში ერთი ნაციონალური მოძრაობა და არცხო პოლიტიკური ოპოზიციური ჯგუფები მონაწილეობას აღებულობენ. კონსტიტუციის დარღვევისთვის პასუხს, რომ ისევ კონსტიტუცია ითვალისწინებს, ამის შეხსენება კოლეგებისთვის დღეს საპარლამენტო უმრავლესობას კიდევ ერთხელ მოუწია. Ჩვენი ქვეყნისთვის აჯობებდა, რომ პრეზიდენტი კონსტიტუციის დაცვით ახორციელებდეს თავის საგარეო აქტივობებს, თუმცა როდესაც სახეზეა კონსტიტუციური პრინციპის დარღვევა, რაც გულისხმობს პრეზიდენტსა და მთავრობას შორის საგარეო აქტივობების შეთანხმებას, რაც ამ შემთხვევაში მთავრობის მხრიდან არ ყოფილა მიცემული, როგორც ვიცით, ბუნებრივია, ამას შეირდება სამართლებრივი და პოლიტიკური რეაგირება. მუდმივ ძიძგილაობაში იყო საქართველოს პრეზიდენტი საქართველოს კონსტიტუციასთან. ჩვენ თუ გადავხედავთ პრეზიდენტის ფიცს და ფიცის ტექსტს, რაც მან დადო, უმრავლესობა წინადადება იქიდან დარღვეული აქვს. წერია იქ, რომ მე საქართველოს პრეზიდენტი ვიქნები კონსტიტუციის დამცველი, და არღვია. ვიქნები გარანტი საქართველოს საზოგადოების ერთიანობის, და არღვია, და პოლარიზების სიმბოლო ვინც იყო გამოუშვა და შეურაცხყოფა მიაყენა ხალხს და ასე შემდგომ. Ანუ ტექსტში თითქმის ვერ მოიძებნა ესეთ წინადადება, რომელსაც იცავს საქართველოს პრეზიდენტი. საომე ზურაბიშვილმა საქართველოს მთავრობას რამდენიმე ქვეყანაში გამგზავრების მოთხოვნით თავად მიმართა. მთავრობის უარის მიუხედავად კი საზღვარგარეთ მაინც გაემგზავრა. თუმცა საფრანგეთში ჩასვლა ის შემთხვევაა, როცა პრეზიდენტმა კონსტიტუციის კიდევ ერთი მოთხოვნა დაარღვია და მთავრობას ვიზიტი დაუმალა. ამ პროცესებმა კი ქართულ პოლიტიკაში ახალი პრეცედენტი შექმნა. Parlamentul, prezidentul, impeachment, amzadeps.